ჩვენ საზოგადოებაში და ქვეყანაში სერიოზული პრობლემა იქცა მართლმადიდებლების საკითხი და სასამართლოს დამოუკიდებლობის და მიუკერძოლების საკითხი. 20 წელიწადზე მეტია ეს პრობლემა და მისი გადაწყვეტის საკითხი არ სცილდება ჩვენ ქვეყანას, ჩვენ საზოგადოებას. და მთელი ამ 20 წლის განმავლობაში რამოდენიმეჯერმე განხორციელებული და განხორციელებული რეფორმის მიუხედავად და რომელსაც სხვადასხვა რეფორმის სხვადასხვა ტალღებად მოიხსენიებენ, საბოლოოდ მაინც ვერ იქნა, როგორც აღმოჩნდა, ვერ იქნა მიღებული სასურველი შედეგი. მართლმადიდებლობაში ყველაფერი საბოლოოდ მიდის მოსამართლესთან, მოსამართლის ფიგურასთან, მის პიროვნებასთან. აქ შეიძლება გამოვკვეთოთ სამი რამ, სამი მთავარი პრობლემა, პრობლემური საკითხი. პირველი ეს არის პროფესიონალიზმი მოსამართლის, ეს საკითხი უკავშირდება მის კვალიფიკაციას, კვალიფიკაციის დონეს და გამოცდილებას. მეორე მნიშვნელოვანი კომპონენტი ეს არის მოსამართლის დამოუკიდებლობა. რამდენად დამოუკიდებელია მოსამართლე პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ხელისუფლებისაგან და რამდენად არის დამოუკიდებელი ის არა მარტო ხელისუფლების სხვაშტობისაგან, არამედ საზოგადოებაში არსებული ამა თუ იმ ძალების და მესამე მნიშვნელოვანი ეს არის კომპონენტი, ეს არის თვითონ მოსამართლის კეთის ინდიციერება. შეიძლება მოსამართლე იყოს პროფესიონალიზმის თვალსაზრისით უნაკლო, შეიძლება ის იყოს დამოუკიდებელი გარეშე გავლენებისაგან, მაგრამ მისი არაკეთილი ინდიცირების შემთხვევაში და დანარჩენი ყველაფერი ეს ორი მნიშვნელოვანი კომპონენტი, რომელიც აღვნიშნეთ, თავის მნიშვნელობას აბსოლუტურად კარგავს.